ერთ გულება ნიშნავს, რომ იყო იქ, სადაც საჭირო ხარ, იქ, სადაც შველა შეგიძლია. სიამოვნებით დავპატიჟებდით იმ ადამიანს, რომელმაც თავი გამოიდო შენს დასაცავად, მაგრამ აქ ცოტა ადგილია. ნუ, ერთმანეთს გაგაცნობთ. ძია რამიზ, ეს ეზელია. ეზელ, ეს ძია რამიზია. Konuş dayı. Bana აბა გისმენ, ძია. მოყევი რა იცი ომერის შესახებ? რა უნდა მოგიყვე ომერის შესახებ? არც არაფერია მოსაყოლი. ომერი უბრალო ბიჭი იყო, მიმდობი. გულუბრყვილო იყო. ომერს მოუწყვეს ყველაფერი. ომერს უღალატეს. თავიდან მოიშორეს. Ömer'i kullandılar. როგორც უვარგისი ნივთი. İtip kaktılar. რაღა დარჩებოდა ომერისგან? Fırlatıp აბა, რა გიამბო? attılar. Ömer'den ne რა? kaldı ki? Ne anladı? მოსაყოლი არაფერია.